მე წავედი ალანიაში, წავედი გაზაევი უკუნწრთნელი, რომელმაც მიმიწვია იქ. ჩავედი მაშინ, ქართველები იყვნენ: ომარ თეთრაძე, რევიშვილი, შელია და გრიშიკაშვილი მეკარე. წავედი, თავიდან ახალი დაქორწინებული ვიყავი, გამიძნელდა, იმიტომ რომ მეუღლის გარეშე წავედი, ბაზაზე ცხოვრობდი. თვითონ ჩემპიონატი, კაი ჩემპიონატი იყო, მიუხედავად კონფლიქტისა. ძალიან მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა ჩვენს და არაფერი არ გვიგძნია იმის, რომ ჩვენ შორის ომი იყო, დაძაბული სიტუაცია იყო. ძალიან მეგობრულად ვიყავით. იქამდე ვიცნობდი, ჩვენ თედეევი იყო და კიდე ჯიოევი იყო, ესენი რომელიც დინამოში ნათამაშები ჰქონდა და აბსოლუტურად ძალიან კარგი დამოკიდებულება და მეგობრები ვიყავით. და ესეც აისახებოდა თვითონ შედეგზე და ჩვენ თამაშზე. სანამე ჩავიდოდი, ჩემპიონები გახდნენ. შენ მიშა ყველაშვილი გახდა საუკეთესო ბომბარდირი ალანიის. მე რო ჩავედი, მე მეორეზე გავედი და ძალიან ისეთი კაი გასახსენებელია ჩემთვის. მე ამის მერე დავბრუნდი, მე 9 წელი დავბრუნდი დინამოში. მაშინ დავით ყიფიანი იყო მწვრთნელი, რომელმაც მთხოვა უეფაზე თამაშობდნენ და დათო ყიფიანს ჩემ კარიერაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის როგორც მწვრთნელს. ის რომ არ ყოფილიყო რაღაც, რასაც მივაღწიე და რაც ვითამაშე, მე მგონი იმასაც ვერ ვითამაშებდი. რომ თხოვა, მე უფლებაც არ მქონდა, რომ უარი მეთქვა. ბატონ დავითისთვის ჩამოვედი 9 წელი ვითამაშე არ. После удара Джамраули на 37-й минуте капитулирует Пчельников 1-0. Следующий удар экс-владикавказца Джамраули приходится в перекладину. Вообще вся игра тбилисцев строится через Гочу, способного даже по щиколотку в грязи обыгрывать по нескольку торпедовцев. Во втором тайме Игетик 1-0 и керти бурти მე გავიტანე, მე ორი კვირის მე განმეორებით თამაში ქონდა, აქ 1-1 ვითამაშე თაკაც. Уламас голи გავიტანეთ, ეს ჩემთვის დაუწყარია. Наконец Гоча Джамраули решился на удар метров 30 и мяч вонзился в девятку. Ამის მერე წავედი შვეიცარიაში, ციურიხში წავედი, 4 წელი ვითამაშე იქ. პონტე იყო მწვრთნელი, იტალიელი, შვეიცარიაში 30 წელი თამაშობდა იქ დასახლებული. მაგრამ მოუწონდი როგორც ფეხბურთელი, შემომთავაზა, წავედი იქ 4 წელი ვითამაშე. დაუვიწყარია ესე ჩემთვის შვეიცარია, ესეთი დალაგებული ქვეყანა, ესეთი კაი ქვეყანა. თვითონ ჩემპიონატი შეიძლება ახლა არ შეედრება გერმანიას, იტალიას იმას, მაგრამ ძალიან ორგანიზებული, ძალიან კარგი გუნდი იყო. იქ ვითამაშე, თასიც მოიგეთ, 76 წელში ჰქონდა თასი აღებული ციურიხს. მერე ჩვენ გავიმეორეთ, ჩემთან ერთად თამაშობდა მიშა ყავილაშვილი და ეს ჩვენთვის მაშინ და ციურიხისთვის ძალიან დიდი წარმატება იყო. გოჩა ჯამარაულის შესახებ უისმინე იმ ხალხის აზრი, რომელიც დამკვიდრდა უცხოეთში, კერძო შვეიცარიაში, უკრაინაში. თუ როგორი პატივისცემით და როგორი ინტერესით და სიყვარულით მოიხსენიებენ უცხო ქვეყნებში მის სახელს და გვარს, როგორც ნიჭიერს და როგორც თვითყოფად ფეხბურთელს, ტექნიკურს, გამორჩეულს მოედანზე, რომელმაც აი თანამედროვე ქართულ ფეხბურთში გააგრძელა ის პასის კულტურა. და მე ვიტყოდი, სწორედ ამიტომ გახდა ალბათ იგი მამაჩემისთვისაც და თო ყიფიანისთვისაც საყვარელი და გამორჩეული პიროვნება. გოჩა ჯამარაულზე შემიძლია გითხრათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო პარტნიორი იყო ჩემი მინდორზე. ძალიან ბევრი თამაში გვაქვს ერთად ნათამაშები, ძალიან დიდი ხანი გვაქვს თბილისის დინამოშიც და ნაკრებშიც ერთად ნათამაშები. არაჩვეულებრივი პარტნიორია, განსაკუთრებული თამაშის სტილით. მე მოგეხსენებათ, რომ ერთი პერიოდი ტრაბზონშიც თამაშობდა ტყუპებთან ერთად და მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ესეთივე შეფასება ექნება აჩისგან და შოთისგანაც, როგორც ჩემგან. განსაკუთრებით მახსენდება ერთ კიონში წავედით და საერთაშორისო ტურნირი ვითამაშეთ დარბაში. არ ვიცი, სასწაულები ვუქენით რა, ყველას მოუგეთ, ვერ გააჩერეს. ერთი სიტყვი შემიძლია შევაფასო, რომ ბოლო წლების ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელია და არაჩვეულებრივი პარტნიორია მინდორზე.
შვეიცარიელები ცივი ხალხია. ერთ თამაშს ითამაშებდა, ერთ თამაშს თუდად ითამაშებ არ გაპატიებს არც მაყურებელი, არც ჟურნალისტი, არც მეპატრონე. ეს 4 წელი მოშვების საშუალებაც არ ქონდა და მე-4 წელს როგორც იქნა, მე მაყურებელმა გამოიტანა ჩვენი დროშა, რა ქართული დროშა. ესე დაგვაფასეს გულშემატკივრებმა. მაშინ მივხვდით, რომ რაღაცა გაგვიკეთებია. მე კონტრაქტირო დამთავრდა, მოხდა ისე, რომ მოხდი მეტალურგის დონეცკში გადავედი, იქაც 3 წელი ვიყავი. აქაც 2 წელი გავედით ბრინჯაოს მესამე ადგილზე გავედით აქ. სადა დინამო კიევი და შახტიორი, ანუ მესამე ადგილი მაინც უკრაინაში მიღწევათ ითვლება. ამის მერე დაბრუნდი დინამოში, 9 წელი ვითამაშე დინამოში და აქ გამიძნელდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სტადიონი არ იყო, საფარი არ იყო, ცხედაში ვთამაშობდით და გვერდზე ძროხამ ჩამიარა რა და მაშინ მივხვდი, რომ ნუ უნდა დამენებებინა. ერთი წყალობით ალბათ გამოსწორდება ახლა ყველაფერი და ალბათ რაღაც უფრო უკეთესობისკენ წავართ რა. ნუ ნაკრებში 2003-2004 წელი იყო, დაინიშნა ბატონი საშა ჩილაძე, რომელმა ამიყვანა ნაკრებში და რა თქმა უნდა, როგორც კიფიანს აქვს დიდი წვლილი, ისე ბატონ საშას აქვს ჩემ ფეხბურთის ჩამოყალიბებაში. მე როგორც ნაკრების მწვრთნელს ვერ წარმოედგინა ნაკრები მაგალითად ქოჩა ჯამარაულის გარეშე. მაგი არაორდინალური ფეხბურთელი იყო, კაც რომელსაც შეეძლო თავისი ხედვით, თავისი ნიჭით, რომ საგოლე მომენტი შეექმნა, გადაეტეხა თამაშის ბედი. მე ერთ-ერთ წესაც მაგალითს მოვიყვან. შესარჩევი მატჩი გვაქვს თბილისში ბულგარეთთან და მან თბილისის დინამოში მიიღო ტრავმა და სანამ ბულგარეთთან ერთ სამკვირაში თამაში ჰქონდა, კოჩა ნენელა იშუშებდა ტრავმას. კოჩას უთხარი, რომ აი ორ ჩაფაძიდან ჩვენ შეკრებაზე გადავდივარ და შენც იქ შეკრებაზე მოხვალ. მაგრამ ხო ვიცი რომ კონდიციები იმდენი არ აქვს, რომ სანაკრებო დონეზე ითამაში თან ის ბულგარეთის ნაკრების წინააღმდეგ სოფლიოში პრიზიორი გუნდი არის. გადავწყვიტე რომ შემადგენლობაში დამეყენებინა და გოჩას უთხარი, მე გვაპირებ შენს ძირითად შემადგენლობაში დაყენება და რამდენი წუთსაც გაძლევ, აი იმდენი წუთი ითამაშებ, შემდეგ ხელი აწერე რომ დაიღლები და ეს მე მივხვდები რომ შენ უკვე მაქსიმუმი ამოწურე. მე 4 წუთზე გოჩა ერთ-ერთზე გაიყვანა შოთარველაც, თავისი ვირტუოზული პასი და ერთი თნოს ვიგებდით უკვე და შემდეგ ამოწურე. აი ეს არის ის თვისება, რომ როდესაც ფეხბურთის ბედს წვიტავს, აი ძალიან მაღალ დონეს ფეხბურთელია. გოჩა აი ფეხბურთელების როლს განეკუთვნება. და კიდევ რა არის ისე, რომ გოჩა სასიამოვნო პიროვნებაა, მეგობრული კაცია. თვითონ მინდორზეც და მიდრის გარეთაც, მაგრამ მომთხოვნია. მომთხოვნია მეგობრობაში და მართალი კაცია. ასე რომ მე აი ვუსურვებდი გოჩას, რომ მისი ნიჭის პატრონს ფეხბურთთან ახლოს ყოფილიყოს და თავისი ნიჭი გადაეცეს მომავალ თაობისთვის. Si yo fuera Maradona, nunca me equivocaría. Si yo fuera Maradona, perdido en cualquier lugar. La vida es una tómbola, de noche y de día. La vida es una tómbola, y arriba y arriba. ჩემთვის მარადონა არის ალბათ ჩემი თაობისთვის ფეხბურთის მეფე, ეხლა ცოტა და თაობა ცოტა შემეწინააღმდეგა, რაც მე მინახია ფეხბურთელი, მარადონა არის უძლიერესი. მოხდა ისეთი რაღაცა, რომ 2008-ში ოქტომბერში ჩამოვიდა მარადონა და ჩვენ ვეტერანები ვეთამაშეთ არგენტინის ნაკრებში და მე ხო მარადონას რო შევხედე და იქნებ ცოტა დაბერებული 50 წლის კაცი იყო. ნუ ეგეთი რამ მე არ მინახე, ჯერ რა უნახე ეს 50 წლის და 26 წლის ჭიჭი რა იქნებოდა იქ მექსიკაში და ნაპოლში და იმაში და თამაშობდა. ნუ გიპნოს აკეთებდა, ასე სულ მინდოდა რომ ბურთი ქონოდა მას. რაღაც გიპნოს ძალიან დიდი ფეხბურთელი იყო რა. და მოხდა ესეთი მომენტი იყო, აუტი მომაწოდეს, ბურთი მივიღე. მოტრიალდი და წინ ესე დიეგო მეუნება რა მარადონა, რომ იქო რაღაცა იყო წაქცეულიაო რა ვიღაცაო და რომ მოტრიალდი, მოვიდა ბურთი წამართვა და პირისპირ დააკეთა პასი რა და ანუ მომატყუა რა და რომ მოტრიალდა, მე ეთყობა სახე მქონდა ისეთი, რომ
ეს რა გააკეთე მეტს? რა ვქნაო, რომ მაპატიო? აი ესეთი რა, რა ვქნაო და რა უნდა ქნამდე? უთხარი, ნუ ერთი მაისურს თუ მომცემ, თორე დანარჩენი ახლა რა. თამაშის მერეო ამ მაისურს მოგცემ. რო დამთავრდა, მეძებდა მე რა, მარადონა, მეძებდა მომიტანა მაისური და მომცა ეს, მომცა. და ჩემ მაისურს არ ვაძლევდი, ნუ ახლა არავ შენი მაისურის მომეციო, მივეცი და ეს მაისური ჩემთვის არის ალბათ არ ვიცი რა, ყველაზე დიდი საჩუქარი რაც კი მე მქონია ფეხბურთიდან. ჩვენ დილაობით გვიწევს ხოლმე, ხშირად ვარჯიშობ დილას, ვრავდივართ ვეტერანი ასე თქვა ფეხბურთელები და კოჩამ ერთი ორჯერ თავისი ბავში მოიყვანა ბიჭი ლუკა. ვაშმა ძალიან დიდი შთამბეჭდილება დატო. ანუ თქო გამახსენდა მე ის თამაში, რომელიც გოჩას ასე თქვა გოჩა გამოიჩეოდა მისი თავისი ჭკუით მინდორზე. და ბავში ზუსტად ისეთივეა და მე ვფიქრობ ძალიან დიდი მომავალია გამბავს. მით უმეტესო გოჩა мама და მანიცის რა არის კარგი და რა არის ცუდი, ეს გზა გავლილი აქვს მას მინდორზე და ასე თქვა ძალიან დიდი იმედი მაქვს და მე მგონია რომ კარგი ფეხბურთელი იქნება ნამდვილად, თუ მეტი არა ნაკლები ნამდვილად არ იქნება მამას. ხოჩაპილის ფეხბურთელებს ძალიან ვაფასებ და ძალიან ძალიან მეთაყვანები რა, ესე ვთქვათ. არ მომიწია სამწუხაროდ გოჩასა თამაში, მე ვთვლი რომ ჯამარა იყო 90-იანი წლების, ანუ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ისეთი გამორჩეული ფიგურა. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ფიგურა იყო. Ну, მეგობრობ, დიდი ხანია მე და ჯამარა. დღესაც ფეხბურთს ერთად თამაშობთ. ამ წუთშიც მიმდინარეობს მინისტერიალის ტურნირი, სადაც ერთ გუნდში ვართ. Ну, ჯერჯერობით ჯგუფური ეტაპი დავძლიეთ. Ну, მეოთხე ფინალში გავიდეთ. 7 წლიდან ვატარებ ფეხბურთზე და ურთიერთობა მაქვს ბავშვთა ფეხბურთში. ამასაც ერთი კვირა არ დაუსვი ფეხბურთზე დავსაჯე, იმიტომ რომ ბევრს მალაპარაკებს. ფეხბურთელს არ უნდა ჭირდებოდეს გაინძერი, ირბინე, ეგეთი რამე, ნუ არ არსებობს. რომ ფეხბურთელს თუ ფეხბურთში დადიხარ და სირბილი გეზარება, მაშინ უნდა გამოხვიდე. თუ არ იშრომა, აი ამის თაობა, ამაზე პატარემა ცოტა. თუ არ იშრომა, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი თუ არ იშრომა, ღმერთი არ გადმოგხედა. და ჩემ შვილსაც მაგას ვეუბნები და ვისთანაც ახლა მიმიწვდება ეს ჩემი გამოცდილება, ჩემი დარიგება, სულ ყოველას მაგას ვეტყვი, რომ ძალიან დიდი შრომა უნდა, ძალიან დიდი შრომა რა. იმედი მაქვს, აი როგორც 81 წელი იყო, 64 წელი იყო, ესე გაბწინდება ჩვენი ფეხბურთი.